მშვიდობის ამ ნექსი უნისის საქმის კურსის ეთერს ვიწყებთ BMG TV-ს ეთერში ნამბებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე ანა ლაპიაშვილი გაგაცნობთ BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. Თავრობა მიმდინარე წელს ეკონომიკური ზრდის პროგნოზ 5.2%-დან 6%-ამდე ზრდის. ამის შესახებ აგრარულ საკითხთა კომიტეტზე ფინანსთა მინისტრის პირველმა მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ განაცხადა. ოპტიმისტურ სცენარში მინისტრის მოადგილე არც 7%-ზე მაღალ ეკონომიკურ ზრდას გამორიცხავს. Saksatis განახლებული მონაცემებით საქართველოში მშენებლობის ღირებულება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10.8%-ით არის გაზრდილი. Ამ წლის პირველი 4 თვის განმავლობაში ქვეყნისათვის ერთ-ერთი მთავარი საექსპორტო საქონლის აზოტოვანი სასუქების ექსპორტით მიღებული შემოსავალი შემცირდა. Წლების განმავლობაში აზოტოვანი სასუქები ქვეყნისთვის ერთ-ერთი უმსხვილესი საექსპორტო საქონელია, რომლის წილი 4 თვის მონაცემებით მთლიან ექსპორტში 2.5%-ია. Დედაქალაქი ორდღიან ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების მე-14 ფორუმის მასპინძელია. მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ორგანიზებით დაგეგმილ ფორუმზე ჯანსაღი ქალაქის კონცეფცია, ენერგიის მოხმარება და განვითარება, კატასტროფების რისკების შემცირება და სხვა არაერთი თემის პანელურ დისკუსიებზე განხილვაა დაგეგმილი. 2019 წლის შემდეგ პირველად ევროპის ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის 5 საბაზისო პუნქტით 4.25%-იან ნიშნულამდე შემსუბუქების გადაწყვეტილება მიიღო. საერთაშორისო საავალუტო ფონდთან პროგრამა წელს არ განახლდება. ის რაც მოსაოდნელი იყო და ლოგიკურადაც ასე ჩანდა, ფინანსთა მინისტრის მოადგილემ ოფიციალურად დაადასტურა. გიორგი კაკაურიძემ დღეს გვითხრა, რომ როგორ იქნება საქართველოსა და IMF-ის ურთიერთობა ეს მომავალში. მომავალ წელს ოქტომბერში გამოჩნდება. შემოდგომის შუაში არჩევნებთან ერთად საქართველოსა და საერთაშორისო ურთიერთობებში ცივილიზებულ სამყაროსთან ურთიერთობის ბევრი დეტალი უნდა გამოიკვეთოს, თუმცა ფაქტია, საავალუტო ფონდის ახლად დანიშნულ წარმომადგენელთან ერთად 2025 წლის გეგმებზე საუბარი მისი თბილისში ბოლო ვიზიტისას დაიწყო. რა მოლოდინია IMF-თან საქართველოს მთავრობის მოლაპარაკებების და წარსული გამოცდილების გათვალისწინებით, გიგაბენია სიუჟეტში ვნახოთ. ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად გავააქტიუროთ ჩვენი ერთობლივი პროგრამა. Ამ კომენტარში ნათია თურნავა სავალუტო ფონდის პროგრამის აღდგენას გულისხმობს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი IMF-ის ახალ ხელმძღვანელს რამდენიმე დღის წინ შეხვდა. უცნობია რა უთხრა ალეჰანდრო ჰაშდენბერგმი ნათია თურნავას, თუმცა პირველ ვიცე-პრეზიდენტს შეჩერებული პროგრამის აღდგენის წინაპირობა გასულ წელს მკაფიოდ რამდენჯერმე განუმარტეს. პრესრელიზით გავრცელებულ კომენტარში შესასრულებელ პირობებზე არაფერი თქმულა. მოხარულები ვართ, რომ მისის ახალი ხელმძღვანელი დაინიშნა, ძალიან კარგი საინტერესო შეხვედრა ჰქონდა. განსაკუთრებით გვიხარია, რომ მას ჰქონდა ადრე შეხება საქართველოსთან წლების წინ და თვალნათლივ ხედავს იმ პროგრესს, რაც ჩვენმა ქვეყანამ განიცადა, მათ შორის საავალუტო ფონდის მონაწილეობითაც. მიუხედავად მთავრობისა და ეროვნული ბანკის პოზიტიური მოლოდინისა, საავალუტო ფონდის შეჩერებული პროგრამა წელს არ აღდგება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ადასტურებს, რომ მოლაპარაკებები პროგრამის მომავალი წლიდან აღდგენაზე ან ახლის დაწყებაზე მიდის. გიორგი კაკაურიძე ვერ ამბობს სავალუტო ფონდმა პროგრამა რა პირობით შეიძლება განახლოს ან დაიწყოს. წელს ფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე პროგრამის განახლება არ მოხდება? ანუ ფიქრობთ, რომ აღდგება, თუმცა როგორი იქნება ეს ახალი პროგრამა და ჩამოყალიბდება, თუ არსებულის განახლება იქნება? ფიქრობთ, რომ არსებულის განახლება შესაძლებელია და ახალის დაწყება შესაძლებელია. მოკლედ ამ პროგრამიდან ჩვენ რაიმე ფინანსური რესურსის მიღებას არ გეგმავდით? ეს არის უბრალოდ ჩვენთვის იმისთვის, რომ რეფორმები ქვეყანაში გაგრძელდეს, ამისთვის იყო ეს პროგრამა და ამიზნით იქნება ახალი პროგრამას თუ ეს. სავალუტო ფონდის პროგრამის აღდგენის მოლოდინი ხელისუფლების ოპონენტებს არ აქვთ. რომან გოცირიძეს მიაჩნია, რომ რუსული კანონის პირობებში საერთაშორისო ორგანიზაციის დარწმუნება ხელისუფლებას კიდევ უფრო გაუჭირდება. როგორც დეპუტატი ამბობს, ეროვნულ ბანკს ახლა ფინანსები სჭირდება, თუმცა სავალუტო ფონდი თავის პირობებს არ დათმობს. აბსოლუტურად სხვა რეალობაა დღეს უკვე. და ლარის დაუფასურება ნებრივია, სერიოზული პრობლემა გახდება და ამას შესაძლებელი ასე თქვა დახარჯვა დაჭირდება, მეტეს ვიცით რა, რომ ჩვენს არჩევნად ლარს ავაზოს არ აუფასურა და იმჟამად ჩვენ რომ ამოსახლეობის ასე თქვა ნედგაჭირდება გამოიწვიოს. ასე რომ პროგრამის ასე თქვა მოლაპარაკებები იქნება
მრავალწლიანი თუ შეიძლება წელიწადზე მეტი და სხვა პირობებით. ეს პროგრამა ეროვნულ ბანკთან მოჩა. IMF-ის მიერ მხარდაჭერილი 280 მილიონ დოლარიანი პროგრამა გასული წლის ზაფხულში მას შემდეგ შეჩერდა, რაც ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებები შევიდა და სეფში პირველი ვიცე-პრეზიდენტის პოსტი გაჩნდა. ამ გადაწყვეტილებიდან რამდენიმე თვეში ნათია თურნავას მიერ საერთაშორისო სანქციების აღსრულების შესახებ საგამონაკლისო წესის მიღებამ სავალუტო ფონდი კიდევ უფრო შეაშფოთა. პროგრამის აღდგენის მთავარი წინაპირობა ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის გამტკიცება, კანონმდებლობის დახვეწა და სახელმწიფო საწარმოთა რეფორმა დასახელდა. ვინაიდან არც ერთი მათგანი არ შესრულებულა, ეკონომისტები ელიან, რომ სავალუტო ფონდის ახალი პროგრამა არ დაიწყება. მეტიც, მათი ნაწილი არ გამორიცხავს, რომ ორგანიზაციასა და მთავრობას შორის ურთიერთობა უფრო გართულდეს. უშუალოდ გადაწყვეტილების მიმღებებს გულისხმობს საქართველოს პარლამენტს ერთი მხრივ და მეორე მხრივ მთავრობის თავმჯდომარეს. რიტორიკიდან გამომდინარე ვიტყვი, რომ ეს რეკომენდაციები არამხოლოდ არ შესრულდება, არამედ პირიქით შესაძლოა გამოიწვიოს ამ რეკომენდაციების შეხსენება მათთვის ისეთი რეაქცია, რომ არსებული ურთიერთობა არამხოლოდ გაუმჯობესდება, არამედ შეიძლება კიდევ უფრო გაუარესდეს. ამიტომ ვიტყოდი, რომ რა მოხდება, არავინ არ იცის. და რისკი იმის, რომ სიტუაცია გაუარესდეს, ჩემი აზრით უფრო მაღალია, ვიდრე გაუმჯობესდეს. ძველი, ახალი თუ არც ერთი. რა გადაწყვეტილებას მიიღებს სავალუტო ფონდი? სავარაუდოდ ოქტომბრის შემდეგ გახდება ცნობილი. თავრობა 2024 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზს ცვლის. ფინანსთა სამინისტროს განახლებული პროგნოზის თანახმად წელს საქართველოს ეკონომიკა 5.2%-ის ნაცვლად 6%-ით გაიზრდება. შესაბამისი ცვლილებები საკანონმდებლო ორგანოში ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ წარადგინა. ის არ ელოდება, რომ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან დაკავშირებულ პროცესებს ეკონომიკაზე მნიშვნელოვანი ნეგატიური გავლენა ექნება. ეს მაშინ, როდესაც როგორც კერძო სექტორის ნაწილი, ასევე ეკონომისტები გაუარესებულ მოლოდინებზე დიდი ხანია რაც საუბრობენ. ნუცა შუბაშვილმა მოისმინა, როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილის, ასევე ეკონომისტების შეფასებები და ახლა ის გვიერთდება პირდაპირ ეთერში საღამოშვიდობისა, ნუცა რის საფუძველზე აუმჯობესებს პროგნოზს ფინანსთა სამინისტრო? ანა, მოგესალმები. იმ ფონზე, როდესაც ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღებას არაერთ სექტორზე პირველადი ნეგატიური გავლენა უკვე აქვს, მთავრობამ ეკონომიკური ზრდის პროგნოზ გაზრდის მიმართულებით გადახედა. როგორც აღინიშნა, მთავრობის განახლებული პროგნოზის მიხედვით წელს საქართველოს ეკონომიკა აქამდე ნავარაუდევი 5.2%-ისა 6%-ით გაიზრდება, თუმცა ეს მხოლოდ საბაზისო სცენარია და მთავრობის პოზიტიური მაკროეკონომიკური სცენარის მიხედვით წელს შესაძლოა ეკონომიკური ზრდის ტემპმა 7%-საც გადაა ჭარბოს. როგორც დღეს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ განმარტა, პროგნოზის გადახედვის მთავარი ფაქტორი პირველ 4 თვეში დაფიქსირებული ეკონომიკური ზრდის მაღალი 9%-იანი მაჩვენებელია. ბუნებრივია, დღეს ჩვენ დავით ტერესთით რამდენად რეალურია ეს პროგნოზები იმ პირობებში, როდესაც უკვე ხედავთ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მიღების ნეგატიურ ეკონომიკურ შედეგებს. გიორგი კაკაურიძის თქმით, ამ პროცესებს ეკონომიკაზე პირდაპირი ნეგატიური გავლენა ვერ ექნება. ეკონომიკური ზრდის გადახედვა მოხდა უკვე ფაქტიურ მონაცემებზე დაყრდნობით, ჩვენ გვაქვს 4 თვის მონაცემი, სადაც 9%-ია ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელი. ჩვენ გავაანალიზეთ ის ტენდენციები, რომელიც არის ეკონომიკაში, მათ შორის ტურიზმის მიმართულებით, მათ შორის ინვესტიციების მიმართულებით და დარჩენ პერიოდის განმავლობაში შედარებით კონსერვატიული გაზრდები გავაკეთეთ, რის საფუძველზეც ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 6%-მდე გავზარდეთ. ტურიზმში დამიჯერეთ, არავინ კანონს არ უყურებს და კანონის გამო არავინ ტურისტულ ვიზიტს არ გადადებს. რომელი კანონი მიიღო საქართველოს, ჩვენ ტურისტებს ნაკლებად აინტერესებს საქართველოს კანონმდებლობა. არის პრობლემა, თუ იქნება ხანგრძლივი აქციები და ანუ არასტაბილური გარემო თუ იქნება ქვეყანაში, ამ შემთხვევაში შესაძლებელია იყოს გავლენა ტურიზმზე. ტურიზმის გარდა სხვა სექტორებიც? სხვა სექტორებიც იქაც არ აინტერესებთ კანონი? არა, კანონი ასევე საინტერესოა, ვის არა, კითხვები შეიძლება კონდეთ საბოლოო ჯამში ინვესტიციების განხორციელების შემთხვევაში. ინვესტორის მთელი მიზანი არის ინვესტიციების განხორციელების შემთხვევაში დაგეგმილი მოგება მიიღოს. ეს ვფიქრობთ, რომ რისკების მატერიალიზაცია ძალიან დაბალი შესაძლებლობაა, რომ მოხდეს. ამ შემთხვევაში საქართველოში ინვესტიციების მოცულობა მომდენო წლებში იქნება სტაბილურად. როგორც აღინიშნა, ქვეყანაში შექმნილი ვითარების ფონზე ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები უკვე აქტიურად საუბრობენ ჯავშნების გაუქმებაზე, ასევე ბიზნესი აცხადებს საინვესტიციო პროცესების შეჩერებაზე და ინვესტორების განწყობის გაუარესებაზე. ასევე გასათვალისწინებელია, ბუნებრივია, დასავლეთის მხრიდან მართველი გუნდის წარმომადგენლების წინააღმდეგ მოსაოდნელი სანქციებიც, რაც ქვეყნის საინვესტიციო იმიჯზე ბუნებრივია დადებითად ვერ აისახება. ამ ფაქტორების გათვალისწინებით ეკონომისტები ელიან, რომ მომდენო თვეებში ეკონომიკური
პოლიტიკური ზრდის ტემპი შესაძლოა მკვეთრად შენელდეს და საბოლოოდ ვერც მთავრობის ოპტიმისტური გათვლები გამართლდეს. ჩემი აზრით გავლენა მალე ექნება მიმდინარე პროცესებს ეკონომიკაზეც. სხვადასხვა არხით, ჩემი აზრით, მნიშვნელოვნად შეიძლება შემცირდეს მოთხოვნა ქვეყნის მასშტაბით და შესაბამისად მოხმარების მაჩვენებლები შემცირდეს. დროთა განმავლობაში თუ ეს სიტუაცია მკვეთრად არ შეიცვალა, ამას უარყოფითი ეფექტი ექნება. უარყოფითი ეფექტი ექნება ინვესტიციებზე, პირდაპირ უცხოური ინვესტიციებზე, უშუალოდ რეინვესტიციებზე. არ გამოვრიცხავ, რომ მსხვილმა უცხოელმა ინვესტორებმა საქართველოში რეინვესტირების გადაწყვეტილება არ მიიღონ, პირიქით გაიტანონ კაპიტალი საქართველოდან. ნებისმიერი პროგნოზი, რომელიც დღეს კეთდება, რამოდენიმე კვირაში თუ თვეში გახდეს არარელევანტური. ერთი რაც შემიძლია ვთქვა, ძალიან გაჭირდება 9%-იანი ზრდის შენარჩუნება. ალბათ უფრო ნაკლები იქნება ეკონომიკური ზრდა, ვიდრე იმ შემთხვევაში იქნებოდა, თუ ეს მოვლენები არ მოხდებოდა. არის რაღაცა მიმართულებები, რაზეც შედარებით სწრაფად ექნება ამ ყველაფერს გავლენა. პირველი არის ასახა ტურიზმი, იმიტომ რომ დემონსტრაციების ფონზე ვიცით, რომ ჯავშნების ნაწილი გაუქმდა და ადამიანები სერიოზულად ფიქრობენ, ამდენად ღირსა ერთად აქ ჩამოსვლა. ტურიზმის აღდგენის ტემპზე ასახა დიმოქმედებს. მეორე მიმართულება, რაზეც ასახა მოქმედებს, არის ინვესტიციები. უკვე ხედავთ, რომ რისკის პრემიუმი მნიშვნელოვნად გაიზარდა, ჯერ კიდევ კანონის მიღებამდე გაიზარდა, მოლოდინებიდან გამომდინარე, და კიდევ უფრო მეტი გავლენა ექნება უკვე მიღებული კანონის შემდგომ პერიოდებში. ამიტომ მოსალნელი არის, რომ ინვესტორების ნაწილი თავს შეიკავებს ინვესტიციებისგან უახლოეს მომავალში. წლის მეორე ნახევარში ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელების მოლოდინებზე საუბრობს გალტენ ტაგარტიც. საინვესტიციო ბანკის ეკონომისტის ლაშა ქავთარაძის განცხადებით, ეკონომიკური ზრდის ტემპის შენელების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე საინვესტიციო აქტივობის მოსაოდნელი შემცირება იქნება. მთლიანობაში საინვესტიციო ბანკის მოლოდინია, რომ მიმდინარე წელს საქართველოს ეკონომიკა 6%-ით გაიზრდება. ფიქრობთ, რომ წლის მეორე ნახევარში იქნება ეკონომიკური ზრდის გარკვეული შენელება და ამის მიზეზი იქნება, რომ ამ გაურკვევლობის პირობებში ფიქრობთ, რომ შესაძლოა შენელდეს საინვესტიციო აქტივობა? ამასთან ჩვენ ცირედი დავაკორექტირეთ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების მაჩვენებელი. თუ ველოდებოდით მაგალითად 4.5 მილიარდს მიმდინარე წლისთვის, ეს შევამცირეთ 200 მილიონით და 4.3-ს ველოდებით ახლა. მიუხედავად ამ შენელებისა, ჩვენ თუ ვიყავით მაგალითად მანამდე გაზრდილი ალბათობით 7%-იანი ზრდის მომხრე, ახლა უკვე 6%-იანი ზრდისკენ მიხრებით, ანუ ეს არის ჩვენი საბაზისო სცენარი. როგორც აღინიშნა მთავრობამ, ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, მათ შორის წლის პირველ 4 თვეში დაფიქსირებული 9%-იანი ზრდის საფუძველზე მიიღო და ელის, რომ წელს საბაზისო სცენარით ეკონომიკა 6%-ით გაიზრდება. რამდენად გამართლდება მთავრობის განახლებული პროგნოზები, ეს უახლოეს თვეებში გამოჩნდება. ძალიან საინტერესო იქნება მაისის შედეგები, რომელსაც ფინანსთა მინისტრის მოადგილე ცელოდება. მადლობა ნუცამ, ნუცა შუბეშვილი კვერთვებოდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. რას თავაზობენ ამასობაში ინვესტორებს საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში? როგორ ითანამშრომლებიან ადგილობრივი მთავრობები ბიზნესის წარმომადგენლებს და რამდენად ინტერესდებიან უცხოელები ქუთაისში, ხონში, ბათუმში, თბილისსა და რუსთავში ინვესტირებით? ანუკა ჯოხაძე მოიკითხა სხვადასხვა ქალაქების მერებთან მუნიციპალიტეტების საინვესტიციო პოლიტიკა, რომლებიც დედაქალაქში თბილისის მერის ეკონომიკურ ფორუმს ესწრებოდნენ. თბილისში ორდღიანი ეკონომიკური ფორუმი ოფიციალურად გაიხსნა. მთავარი თემატიკა ქალაქების მდგრად განვითარებას უკავშირდება. მე-14 დაგეგმილ ფორუმზე ერთმანეთს გამოცდილება საქართველოს მუნიციპალიტეტების მთავრობების წარმომადგენლებმა გაუზიარეს. საინვესტიციო პოლიტიკა ყველგან განსხვავებულია, თუმცა ყველა მერისთვის მათი ქალაქი და მუნიციპალიტეტის საინვესტიციოდ მიმზიდველია. დედაქალაქის მთავრობის წევრები კონკრეტულ საინვესტიციო შეთავაზებებზე დღეს არ საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ უსაფრთხოების მაღალი ხარისხი ინვესტიციისთვის და ახალი ბიზნესის გახსნისთვის საუკეთესო წინაპირობა. რეგიონალური ცენტრით შეიძლება დავარქვათ ჩვენს ულამაზეს დედაქალაქს და ყოველთვის, როგორც მუნიციპალიტეტის დონეზე, ასევე ცენტრალური ხელისუფლების დონეზე, ყოველთვის იქნება ხარდაჭერა, თანადგომა ბიზნესის მიმართულებით. იმიტომ რომ ბიზნესი არის, რომელიც ქმნის ეკონომიკურ განვითარებას, ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს და ყოველთვის ექნება ხარდაჭერა, თანადგომა. ფილისი არის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქალაქი და ამაზე კარგი
საფუძვლები ინვესტიციებისთვის და ბიზნესისთვის, რომ აღაწარმოონ ბიზნესი, გახსნა ბიზნესი და მათ საკუთრებას არავინ არ შეეხოს და საკუთრების უფლება იყოს დაცული, დამატებით უკეთესი ბიზნესის გარემო ვერ იქნება. საინვესტიციო მიმზიდველობით იწონებს თავს ბათუმის მერიც. აჭარის შუაგულში წელს 6 მილიონ ტურისტს ელოდებიან. ირწმუნებიან, რომ შავი ზღვისპირეთი ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და მზარდი საინვესტიციო მიმართულებაა და სტურად კონკრეტული პროექტები მოჰყავთ. ბათუმის მერი ამბობს, რომ მუნიციპალიტეტისთვის უძრავი ქონება და ტურიზმი საინვესტიციო თვალსაზრისით განსაკუთრებით მოთხოვნადია. ჩვენთვის ბუნებრივია ქალაქის განვითარება ნიშნავს როგორც სერვისების გაუმჯობესებას, ასევე ახალი განთავსების ადგილების, ახალი სასტუმრო ობიექტების ექსპლუატაციაში შესვლას, ამავდროულად სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება სავაჭრო სფერო, ეს იქნება მომსახურების სეგმენტი, სრულყოფისკენ მივილტვით, ბუნებრივია და ჩართულია აქ როგორც ბათუმის მუნიციპალიტეტი, ასევე აჭარის მთავრობა, ცენტრალურ დონეზეც არაერთის მხარდამჭერი ესე რომ ვთქვათ, განცხადებები და კონკრეტული ქმედებები განხორციელებულა, მათ შორის საინვესტიციო მიმართულებით და მიხარია, რომ კონკრეტულად ბათუმი და აჭარა ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო და ამავდროულად მზარდი საინვესტიციო მიმართულება. ქუთაისის ხელმძღვანელობისთვის გეოგრაფიული მდებარეობა მთავარი უპირატესობა. იოსებ ხახალეიშვილი ამბობს, რომ ადგილობრივი მთავრობა ინვესტორების მხრიდან ინტერესის გაზრდისთვის ინფრასტრუქტურის მოწყობას აგრძელებს. ქუთაისით ჩინელები დაინტერესდნენ. გვეუბნება ხახალეიშვილი და გვიმხელს, რომ გეგმაში ქართული და ჩინური ბიზნესის დაახლოება. ქალაქში არის ორი თავისუფალი ეკონომიკური ზონა, რაც კიდე უფრო მეტი ასე ვთქვათ, განვითარების შესაძლებლობას იძლევა, რა თქმა უნდა, ჩვენი აეროპორტი, რომელშიც უკვე იგეგმება კარგო ტერმინალის მშენებლობა, რაც საშუალებას მისცემს ქალაქს კიდე უფრო მეტად განვითარდეს, სწორედ ამ ტვირთების მოსახურეობის კუთხით და რა თქმა უნდა, თანამედროვე მაგისტრალი, რომელიც მშენებლობაც უკვე თითქმის ასასულ ფაზაშია, რაც ქუთაისს აძლევს საშუალებას კიდე უფრო მეტად ახლოს იყოს დაკავშირებული და ასე ვთქვათ, მოკლე ხანში დედაქალაქთან დაკავშირებული იყოს, რა თქმა უნდა, ასევე საზღვაო პორტ თან და ჩვენის ხრივ ჩვენ ყოველ მხრივ ვცდილობთ რომ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ ნებისმიერი ბიზნესის დაწყებას ჩვენს ქალაქში, ასე რომ ფიქრობ რომ მშვიდობა და ქვეყნის განვითარება სწორედ იძლევა იმის კარგ საშუალებას რომ ქვეყანაში იყოს უფრო მეტი ინვესტიცია და უფრო მეტი განვითარება. პრიორიტეტულად საჯარო და კერძო თანამშრომლობის ფორმატი აქვთ არჩეული ხონის მუნიციპალიტეტში, სადაც ინვესტიციების მოზიდვისთვის ინვესტორთა საბჭო ჩამოყალიბდა. ხონის მერი გუყობა, რომ ბოლო წლებში მუნიციპალიტეტში 13 მილიონი დოლარის კერძო პროექტები განხორციელდა. მუნიციპალიტეტში გამოწვევად გაზიფიცირება რჩება, რაც სასტუმრო ბიზნესის განვითარებას აფერხებს. PPP პლატფორმა უფრო ეფექტური გავხადოთ. ჩვენ შევქმნით ინვესტორთა საბჭო, მერთან არსებული ინვესტორთა საბჭო, რომელიც აქტორები ძირითადად არიან წარმატებული ბიზნესმენები, რომლებიც ჩვენი მუნიციპალიტეტიდან არიან და რომლებიც უკვე არამარტო აქ მოქმედებენ საქართველოში, არამედ საზღვრის გარეთაც მოქმედებენ, მათ შორის ევროპულ ქვეყნებში და ჩვენ შევკვერით ეს წრე, ეს საბჭო შევქმნით, რომელთანაც ერთად ჩვენ სხვადასხვა ბიზნეს პოტენციალებს სწავლობთ ჩვენი მუნიციპალიტეტის და შემდეგ უკვე მათთან ერთად სხვადასხვა ქალაქებში ვაწყობთ კონფერენციებს, სადაც ჩვენი მუნიციპალიტეტის და რეგიონის, იმერეთის რეგიონის ბიზნეს პოტენციალზე ვსაუბრობთ სხვადასხვა დაინტერესებულ ინვესტორებთან და რაღაცას გარკვეულ შედეგები უკვე გააჩნია, მინდა ვთქვათ და ამ მიმართულებით ვაგრძელებთ მუშაობას. საინვესტიციო პროექტების განხორციელების შეფერხების მიზეზებზე საუბრობენ რუსთავის მერიაში. ქალაქის მერი საინვესტიციო პოტენციალის მაქსიმალურად ვერ გამოყენების მიზეზად საკრებულოსთან შეუთანხმებლობას ასახელებს. სამი წლის განმავლობაში ოპოზიციური საკრებულო მიზან მიმართულად აფერხებდა გარკვეულ საკითხებს, ისეთ საკითხებს, რომელიც დამატებით საინვესტიციო პროექტების განხორციელებას გულისხმობდა ჩვენს ქალაქში. არა მხოლოდ ამას, იყო სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით წინააღმდეგობები და მუდმივად გვიწევდა ქალაქის განვითარებასთან ერთად იმისთვის, რომ ქალაქი გახდეს მიმზიდველი ინვესტორებისთვის, გახდეს მიმზიდველი იმისთვის, რომ ახალი პროექტები განხორციელდეს, რაც თავისთავად ახალ სამუშაო ადგილებს ქმნის. ამის პარალელურად მუდმივად გვიხდებოდა ოპოზიციური საკრებულოს დარწმუნება იმაში, რომ ეს ქალაქის განვითარების ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი იყო. თვითმართველი ქალაქების მთავრობების წარმომადგენლები საქმიანი მსჯელობისას საინვესტიციო ტემპზე პოზიტიურ კონტექსტში საუბრობენ. ამბობენ, რომ ინტერესი მაღალია. თუმცა საერთო სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, ის რაც სიტყვებით კარგად ჟღერს, რიცხვებში იშვიათად ითარგმნება. ქვეყანაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციები 2023 წელს 24%-ით შემცირდა. ამ შემთხვევაშიც ინვესტიციის მოცულობაში კი ყველაზე დიდი წილი რეინვესტიციას უჭირავს.
დღეს პირველ ნახევარში განგაშის სიგნალის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა გარემოს ეროვნული სააგენტოს რეკომენდაციის საფუძველზე დევდორაკის ხეობაში ამ დროისათვის არსებული ვითარების გათვალისწინებით საავტომობილო გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვა მოხსნეს. შუადღიდან ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას სასაზღვრო გამშვები პუნქტი დარიალი. Galten Tagarte წამყვანი საინვესტიციო ბანკი საქართველოში ინოვაციების დანერგვასა და ინვესტორებისათვის ახალი შესაძლებლობების შექმნას აგრძელებს. ამ მიზნით Galten Tagarte-ის საბროკერო მიმართულება შტატების საფონდო ბირჟაზე ვაჭრობით დაინტერესებულ პირებს გახანგრძლივებული დროით ვაჭრობის ფუნქციონალი წარუდგინა. Თავრობის 4 ივნისის გაგარკულებით თეთრ ყვავილას მოპოვებისათვის აუქციონის საწყისი ფასი 400,000 ლარი განისაზღვრა. Თავრობის განკარგულებაში წერია, რომ აუქციონის საწყისი ღირებულება განისაზღვრა 5 წლის ვადით 25 მილიონი თეთრ ყვავილას ბოლქვის მოპოვებისათვის, რომლის ყოველწლიური კვოტაც უნდა იყოს 5 მილიონი ბოლქვი, არა უმეტეს 25,000 კილოგრამისა. Საქართველოს მთავრობამ შეპესე დნკ პრომაინინგს მდინარე აჭარისწყალში ქვიშა ხრეშის მოპოვების ლიცენზიის ფარგლებში მოსაპოვებელი სასარგებლო წიაღისეულის მოცულობა გაუზარდა. შეერთებული შტატები საქართველოსათვის ფინანსური დახმარების გადახედვას არ გამორიცხავს. ეს სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა მეთიუ მილერმა ბოლო კომენტარში კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომელიც მან ტრადიციული ბრიფინგის დროს თქვა. ის ამბობს, რომ ვაშინგტონმა საქართველოსთან კავშირების გადახედვის შესახებ რუსული კანონის მიღების საპასუხოდ დაახლოებით 2 კვირის წინ განაცხადა. მან თქვა, რომ აქ საუბარი არის პოლიტიკის სერიოზულ გადახედვაზე და ეს არ არის მხოლოდ რიტორიკა. ეს ეხება დახმარების ოდენობას, რომელსაც ჩვენ ვუწევთ საქართველოს. დაახლოებით 380 მილიონი დოლარი დაიგეგმა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. ეს გადახედვის პროცესშია. საუბარია პოტენციურ სანქციებზე, სავიზო შესყიდვების პოლიტიკაზე, რომლის შესახებაც ჩვენ 2 კვირის წინ გამოვაცხადეთ და რომელსაც ახლა ვსწავლობთ, როდის და როგორ განვახორციელოთ. ასე რომ ნახავთ და ჩვენგან მეც მოიცმენთ ამ საკითხზე. Ფინანსთა მინისტრის მოადგილე შტატებიდან ამ გზავნილების საპასუხოდ ამბობს, რომ ფინანსური დახმარების შეჩერება საქართველოს ეკონომიკას არ დააზარალებს. გიორგი კაკაურიძის თქმით, ამ თანხის მოძიება, რასაც შტატებიდან დახმარების სახით ვიღებთ ბიუჯეტში, მოძიებადია. სანამ უბრალოდ საუბარია, რომ ვიზების შეჩერება მოხდება, ამ ვიზების შეჩერება დახმარება თუ გადახმარებას თუ გადახმარებას, რომელი დახმარებაც ამერიკის მთავრობა მათ შორის ეხმარება სამოქალაქო საზოგადოებაში ბევრს. მაგ დახმარებას სახელმწიფოს არ ეხმარება. მათ შორის სახელმწიფოს და სამოქალაქო საზოგადოებას ბევრს ეხმარება და არ ხომ ვიცით, რომელი გაჩერდება თუ არ გაჩერდება. ვისაც ეხმარება კონკრეტული იმისთვის იქნება პრობლემური ეს. მათ შორის სახელმწიფო უწყებები რომელიმე პროექტებში ეხმარებიან, ამ პროექტებში იქნება პრობლემა და ჩვენ მოგვიწევს მისი ჩანაცვლება. თუმცა არცით უწყებაში ეს დახმარება არ არის იმ მასშტაბში, რომ ბიუჯეტიდან მსგავსი ვერ დაფინანსდეს. ამიტომ ქვეყნის ეკონომიკაზე ამას გავლენა რომელიმე პროგრამის ფარგლებში, რომელიმე უწყებას მიეხმარებიან თუ არ მიეხმარებიან, ამაზე ვერ ექნება გავლენა. საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე მზია გიორგობიანი BMG-სთან დონორების მიერ გამოყოფილ ფინანსურ დახმარებაზე საუბრისას ამბობს, რომ მათ მიერ გამოყოფილი დახმარება ხშირ შემთხვევაში სესხის სახით არის წარმოდგენილი, რასაც გრანტების თანადაფინანსებაც მოჰყვება ხოლმე. მზია გიორგობიანი საერთაშორისო პარტნიორების მიერ გამოყოფილი თანხების აუთვისებლობაზე საუბრისას აღნიშნავს, რომ პროექტის აუთვისებლობის პრობლემა არ დგას და პრობლემა არათვისება თუ ყოფილა, ამის მიზეზი მხოლოდ მოსახლეობასთან თანხმებლობა ხდება ხოლმე. დიდი ინფრასტრუქტურულ პროექტებთან მიმართებაში რეალურად ძალიან დიდი წილი არის ჩვენი განვითარების პარტნიორების, რომლის ფინანსური დახმარება გამომდინარეობს ძირითადად სესხების სახით. დასაკვირველია მას მოყვება გრანტების სახით თანადაფინანსება, რომელიც მათ შორის ინსტიტუციურ გაძლიერებას გულისხმობს, მაგრამ ძირითადად მაინც დაფინანსების ნაწილი გახლავთ სესხების სახით, რომელსაც გარკვეულ შემთხვევაში ან უშუალოდ კომპანიები ემსახურებიან ჩვენთან შემთხვევაში, ან ძირითადად სახელმწიფო მსახურება ამვალის მომსახურების ნაწილს. მნიშვნელოვანი არის ჩვენი განვითარების პარტნიორების წვლილი. ეს არ არის მხოლოდ ფინანსური რესურსი, ეს არის მხარდაჭერა, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა ინსტიტუციების განვითარებას და განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა მუნიციპალიტეტებში სხვადასხვა ღონისძიებების განხორციელებას და დარწმუნებული ვარ, რომ ამ მიმართულებით კვლავ გაგრძელდება თანამშრომლობა.
საერთაშორისო პარტნიორები, დასავლელი ინვესტორები და საინვესტიციო შეთანხმებები მოქმედი ხელისუფლების კრიტიკის სამიზნედ ბოლო თვეებში განსაკუთრებით აქტიურად ხდება. თუმცა რამდენიმე წლის წინ პირველად იყო კითხვა: რა უნდა ამერიკულ ინვესტიციებს შავ ზღვაში? ამ კითხვის შემდეგ ბევრი რამ მოხდა და არც ისე დიდი ხნის წინ უკვე სრულად ნათელი იყო, რომ შავ ზღვაში ჩინური ინვესტიციებისათვის ხელგაშლილი პოლიტიკა მისაღები მთავარ ფოკუსს ასწორებდა. ჩინური კომპანიის სტრატეგიულად მნიშვნელოვან პროექტში მასშტაბური ჩართულობა წლების გამოცდილების პარტნიორებში პოზიტიურ განწყობებს ვერ აჩენს. თემაზე შეფასებები ღია და საჯაროდ ბევრი მოვისმინეთ. ანაკლიის პროექტში ჩინური სახელმწიფო კომპანიის ჩართულობის შესახებ ანალიტიკამ ინტერვიუს ჩაწერა ტედ ჯონასთან, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოს წევრთან და სრულ ინტერვიუს ცხადია საქმიანდილას ანალიტიკას ბლოგში მოისმინეთ. მანამდე შემოგთავაზებ ტრადიციულად მოკლე ანონს. ელენე შემოგვიერთდა სტუდიაში. ელენე, როგორი არის დამოკიდებულება ახალი ინვესტორის მიმართ, იურისტის, ადამიანის, რომელიც მათ შორის ამ პროექტთან დაკავშირებით არც უცხოდ არ არის და არც შორს ყოფილა? ნამდვილად, ანა, ტედ ჯონას მიაჩნია, რომ დასავლური ინვესტიციების, ჩინური ინვესტიციებით ჩანაცვლება თვისებრივად განსხვავებულ ეკონომიკურ ეფექტს მოუტანს ქვეყანას და ის გაცილებით მცირე იქნება, ვიდრე ეს იქნებოდა დასავლური ინვესტიციების შემთხვევაში. აქ იმას ვიტყვი, რომ ანაკლიის განვითარების კონსორციუმი პროექტის განხორციელებას გეგმავდა დასავლური ინვესტიციებით. Mercedes Benz-ი რომ აიღოთ და შეადაროთ ჩინურ ინვესტიციებს ჟიგულს. ეს იქნება ეკონომიკური ეფექტი პროექტის. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის პროექტს ყავდა 4 საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტი, როგორც ინვესტორი: EBRD, აზიის განვითარების ბანკი, აზიის ინდუსტრიული განვითარების ბანკი, OPEC-ი. $50 მილიონ გარანტია ჰქონდა ევროკავშირისგან, ყავდა ჰოლანდიელი, ამერიკელი, ქართველი, ბულგარელი ინვესტორები, პორტის ოპერატორი SSA Marini სიეტლიდან, სამშენებლო კომპანია ფრანგული. ამას გარდა ჰქონდა გეგმა 4 ჰექტარზე სპეციალური ინდუსტრიული ზონის აწყობის. ეს ქონება ჩვენი საკუთრება. ADC ამ ქონების ფლობელი. ეს ქონება არ არის საქართველოს მთავრობის საკუთრება, ამდენად პროექტი, რომელსაც მთავრობა ჩინულ სახელმწიფო კომპანიასთან ერთად გეგმავს სპეციალური ინდუსტრიული ზონის გარეშეა. დასავლური ინვესტიციები, დასავლური საფინანსო ინსტიტუტები მესნიშნავს მეტ გამჭვირვალობას მკაფიო წესებს ადგილობრივების დასაქმებასთან დაკავშირებით სპეციალური ინდუსტრიულ ზონას. ჩინეთის შემთხვევაში და ამ კონკრეტულად ამ კომპანიაზე შემიძლია გამოგიგზავნოთ ძალიან ბევრი სტატია და ინფორმაცია. მათ აქვთ გრძელი ისტორია, რომ საკუთარ პროექტებში შეეხავთ საკუთარი მუშა ხელი. არასაქმევენ ადგილობრივებს, შემოხავთ არამხოლოდ მენეჯერულ პოზიციებზე, არამედ რიგითი მუშებიც კი ჩინელები არიან. სხვათა შორის ამაზე დაკვირვება არის შესაძლებელი უკვე დღეს გზების პროექტების შემთხვევაში. ძალიან ცოტა ქართველს ასაქმევენ, არ ექნებათ სპეციალური ინდუსტრიული ზონა, მათზე ვრცელდება ამერიკის სანქციები. რა თქმა უნდა, საქართველო გარკვეულ ეკონომიკურ სარგებელს მიიღებს ამ პორტიდან, თუმას ჩინელები მართლაც აშენებენ, მაგრამ ეს მხოლოდ მცირე დინაწილი იქნება რა ტიპის ეკონომიკური სარგებელი შეეძლო მიიღო საქართველოს. ტენდერი რომ იმპირობებით განხორციელებულიყო, რა პირობებსაც ჩვენ მოვაწერეთ ხელი? მე იმასაც კი არ ვამბობ, რომ მხოლოდ ADC შეძლებდა დასავლური პროექტის განხორციელებას. ტენდერში რომ სწორი პირობები ყოფილიყო ჩადებული, ამ პროექტს დიდი დასავლური პორტის ოპერატორები შეეჭიდებოდნენ. ამ პროექტის წინა ჩარჩო, რომელიც ქართულ მოწნებამ თავად შეიმუშავა 2014-2018 წლებში, სრულად დასავლეთზე ორიენტირებული გამჭვირვალე ეკონომიკური განვითარების პროექტი იყო. შედეგად ბიძინა მიიღო ინსტრუქციები რუსეთისგან, იეჭვიანა მამუკა ხაზარაძეზე და მოკლა ანაკლიის პროექტი. მივიღებთ ძალიან შეზღუდულ და კორუფციით გაჯერებულ ეკონომიკურ განვითარებას ჩინური კომპანიით, რომელსაც ამერიკის სანქციები ადევს. თანაც იმ პირობებში, როდესაც თავისივე ტენდერის პირობებს არღვევენ იმით, რომ კერძო კომპანიების ნაცვლად სახელმწიფო კომპანიას აბარებენ პროექტს. ანა, მე პირადად ხშირად გამიგონია ეს ფრაზა, ალბათ ჩვენს ამერიკელებს რომ დომოდა თანაკლის სპორტის აშენება, ისინი იმას აშენებდნენ. სულ ბოლოს ეს ფრაზა, თუ არ ვწდები, ჩემს ეთერში ჩინეთში ყოფილმა ელჩმა მამუკა გამყრელიძემაც გაიმეორა. ამიტომ ტედ ჯონას, როგორც ანაკლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოს წევრს, ვკითხე რა პასუხი ექნებოდა ამ მოსაზრებაზე, თუ დამოკიდებულებაზე. საინტერესო პასუხიც მივიღე. აქ გარკვეული სიმართლეა. ევროპული ინტერესი ანაკლიის სპორტში გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე ამერიკული. ევროპული მონაწილეობა ანაკლიის განვითარების კონსორციუმში უფრო დიდი იყო ვიდრე ამერიკული. ამერიკის ჩართულობა გულისხმობდა კონტის ამერიკულ კომპანიას როგორც ინვესტორს. არ მაქვს უფლება დეტალები ვთქვა, მაგრამ მათ მოახდინეს გარკვეული თანხის ინვესტირება. სხვათა შორის კონტი ჯერ კიდევ ფლობს წილს ანაკლიის პროექტში, მიუხედავად იმისა, რომ კონტი თქვა, რომ აპირებდა გასვლას 2019 წელს, როცა ამდენი დავიდარება გამოიარა საქართველოს მთავრობასთან, თუმცა ამ დრომდე
მათ არ გაუყიდიათ თავიანთი წილი. ჩვენც არ მოგცეს უფლება გამოგესყიდა მათი წილი. ამდენად კონტი ამერიკული კომპანია ჯერ კიდევ ADS-ში წილის მფლობელია. იყო კიდევ SSA Marini პორტის ოპერატორი 18 მილიონი დოლარის ინვესტიციით და ყოფილი OPEC-ი. დღეს ODA 100 მილიონი დოლარის ინვესტიციით. ამერიკული მხარე საკმაოდ სოლიდურად იყო წარმოდგენილი კონსორციუმში, თუმცა IBRD იყო ყველაზე დიდი მსესხებელი 4 საფინანსო ინსტიტუტ შორის. ევროკავშირის იმდენად სურდა ამ პროექტის ხილვა, რომ როცა ბანკებმა თქვეს, რომ არ ვართ დარწმუნებულები რამდენად იქნება საკმარისი ტვირთი, გარანტია გჭირდება სახელმწიფოსგან და ასე შემდეგ, ევროკავშირმა თქვა, ჩვენ გამოვყოფთ 50 მილიონს. ეს წარმოუდგენელი შეთავაზება იყო და საჭირო იყო, რომ საქართველოს მთავრობასაც გამოეყო თანხა და ამაზე საქართველოს მთავრობამ უარი თქვა. ეს კიდევ ერთი მაგალითია, როგორ არ დაუშვა საქართველოს მთავრობამ ამ პროექტის დასავლურ ინვესტიციებით განხორციელება. ანაკრის პორტში ევროპული ინტერესი ისეთივე მაღალია, როგორც ჩინური. ევროპული ინტერესი უბრალოდ შუა დერეფნის დასავლური ბოლოა, ჩინური კი აღმოსავლური. ევროპა თანაბრად არის დაინტერესებული ამ პროექტებში. ამერიკის ინტერესი ამ პროექტში ცალსახად სტრატეგიული თვალსაზრისით არის განპირობებული. ამერიკული ვაჭრობა საკმაოდ შორსაა შავი ზღვის ვაჭრობისგან. ელენე, შენ სამდენი წელია უკვე ბიზნესს უყურებ და იცი, რომ ევროპული კერძო ბიზნესი საქართველოში უფრო მნიშვნელოვნად არის წარმოდგენილი, ვიდრე ამერიკული კერძო ბიზნესი. მიუხედავად იმისა, რომ თუ სამთავრობო დახმარებას და მხარდაჭერა შევხედავთ, აქ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი თანაბრად არიან წარმოდგენილები. ჩემთან საუბარში ტენ ჯონასმა ახსენა, რომ 400 ჰექტარი მიწა, რომელზეც ანაკლის განვითარების კონსორციუმი სპეციალური ინდუსტრიული ზონის აწყობას გეგმავდა ADS-ის საკუთრებაშია. ჩემს კითხვაზე ხომ არ უნდა ველოდოთ გარიგებას ADS-ისა და საქართველოს მთავრობასთან ჩინელ ინვესტორს შორის? ტენ ჯონასმა აი ასეთი პასუხი დამიბრუნა. რა თქმა უნდა, ლოგიკურია რა, მაგრამ ბადრი ჯაფარიძის და მამუკა ხაზარაძეს ყოველთვის ორი ქუდი ეხურათ. ერთი, ისინი ბიზნეს წარმომადგენლები არიან და შეიძლება გაიაზრონ მიმზიდველი გარიგების მნიშვნელობა, მაგრამ მეორეა, რომ მათ ესმით ის პასუხისგებლობა, რაც საქართველოს დასავლურ კურსს უკავშირდება. ისინი ასე იქცევიან, რაც მათ ვიცნობ 90-იანი წლებიდან მოყოლებული. სპეციალური ინდუსტრიული ზონის ფლობელები არიან. დიდი ფული შეიძლება გააკეთონ, თუ კი მას ჩინელებს მიჰყიდიან. ან თუ არბიტრაჟს მოიგებ და როგორც წესი პროცედურები უკვე გავლილი და დასრულებულია და გადაწყვეტილებას ველოდებით, ახლა არ ვიცი, მოიგებთ თუ არა. ძალიან რთული кейსია ორივე მხრიდან, ზუსტად ამიტომ გაგრძელდა ამდენ ხანს, რომ ძალიან რთული და კომპლექსური საქმეა. მაგრამ თუ მოიგებთ, ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ არ გვინდა ფული. кеში საქართველოს მთავრობისგან არ გვინდა. ფული გამოართოთ საქართველოს გადასახადის გადამხდელებს. ჩვენ მხოლოდ პროექტში წილი ქსურს. თუ პროექტი დღეს ჩინეთის სახელმწიფო კომპანიის მიერ კონტროლირებული კონსორციუმია და რუსეთში ან ირანში პროდუქციის კონტრაბანდის რისკებს ქმნის, ის აღარ არის დასავლური პროექტი. მე აღარ მგონია, რომ მამუკას ან ბადრის ენდომება ასეთ პროექტში წილი. ცხადია, მათ მაგივრად ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან მათ ეს არ უნდა უნდოდეთ. ასევე ვერ ვხედავ, რომ მათ უნდოდეთ ამ კონსორციუმს თავისუფალ ინდუსტრიული ზონა მიხიდონ. იმის მიუხედავად, რომ დიდფულს გააკეთებენ, ასე რომ მოიქცნენ. და მიუხედავად იმისა, რომ ამ პასუხებიდანაც ჩანს რამდენად საინტერესო ინტერვიუ ელოდება მაყურებელს წინ, ტრადიციულად მე დავსვა კითხვა კიდევ, რას შეიძლება გითხრა ამ ინტერვიუდან, რაც მოისმეს მაყურებელი ხო? რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ ძალიან ბევრ თემაზე, შევეხეთ ცხადია გეოპოლიტიკურ კონტექსტს, ვისაუბრეთ დასავლეთის, აღმოსავლეთის ჩანაცვლების პერსპექტივაზე და რამდენად შეიძლება გამოუვიდეს ეს ხელისუფლებას არამხოლოდ პოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ ეკონომიკური თვალსაზრისითაც. ვისაუბრეთ და შევეხეთ ჩინეთის ვალის მახეს და შევეცადეთ, გავყოლოდით ესე ვთქვათ ფულს, როგორ შეიძლება და რა ფულით შეიძლება აშენდეს საბოლოო ჯამში ანაკლის პორტი და ასევე შევეხეთ საერთაშორისო სანქციების კონტექსტსაც, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რომ ჯერ კიდევ ვთქვათ ასეთი მასშტაბური პროექტი და ჩინეთის ჩართულობა პროექტში არ გვქონდა და ჩვენი საზღვარი რუსეთთან უკვე იყო ეჭვების და კითხვის ნიშნების საფუძველი, ხომ არ არიდებს თავს საქართველოს საერთაშორისო, თუ ხომ არ ეხმარება საქართველოს რუსეთს, რომ თავი აარიდოს საერთაშორისო სანქციებს. საკმაოდ კაფიო და ვიტყოდი მკვეთრ განცხადებებსაც მოისმე ჩვენ მაყურებელი და ჯონასისგან ხვალდილით საქმენდილას ანალიტიკას ბლოგში. ამას უკვე უნდა დაელოდოს მაყურებელი საქმენდილას ანალიტიკას ეთერში. მადლობა ელენე, სენე კონჭილაშვილი გვაცნობდა ხვალდილ ინტერვიუს პატარა ნაწილს, დანარჩენი დეტალები უკვე ხვალ საქმიან დილაში. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით, ქუთაისის აეროპორტამდე დანიშნული ავტობუსების მარშრუტის Google-ის სისტემაში ინტეგრირებაზე მუშაობა დაწყებულია.
სამტრედიაში იუსტიციის სახლი, რომლის მშენებლობა 2019 წელს დაიწყო და 2022 წლის მარტში უნდა დასრულებულიყო, პრემიერმა დღეს გახსნა. პროექტი საქართველოს იუსტიციის სამინისტროს დაკვეთით განხორციელდა და მისი ღირებულება 3.500.000 ლარია. Savacho Centre East Point is მიმდებარედ ჯანდაცვის სამინისტროს დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო 2400 ოჯახისათვის განკუთვნილ საცხოვრებელი უბნის მშენებლობის ბიუჯეტს, რომლის მოცულობა 254 მილიონ ლარს შეადგენს, კეთილმოწყობისათვის კიდევ 15 მილიონ ლარს დაამატებს. ჩაჩავას კლინიკა თბილისში მრავალბინიანიან საცხოვრებელ სახლს ააშენებს. გრიგოლ ფერაძის ქუჩაზე 6232 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი კლინიკას მთავრობამ გასულ წელს 5.580.000 ლარად მიიღო. Financial Times-ის ინფორმაციით, რუსული სახელმწიფო გიგანტი კომპანიის Gazprom-ის საექსპორტო შემოსავლები ბოლო 2 წლის განმავლობაში, მას შემდეგ, რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, რეკორდულად შემცირდა და საწყის მაჩვენებლამდე დაბრუნებას 10 წელიც არ ეყოფა. ინდოეთში გამართული საპარლამენტო არჩევნები, რომელიც თითქმის ერთი თვე მიმდინარეობდა და მონაწილეობას მილიარდზე მეტი მოქალაქე იღებდა, პრემიერ-მინისტრ ნარენდრა მოდის სახალხო პარტიის გამარჯვებით დასრულდა, თუმცა მან საპარლამენტო უმრავლესობა დაკარგა. ერთ მაისის მონაცემებით, თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების დატვირთვა გაზრდელია. აეროპორტების მმართველ კომპანია ტალ ჯორჯიას ინფორმაციით, თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მგზავრთნაკადი 34%-ით არის გაზრდილი. ამ წლის იანვარ-მაისში თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 1.679.682 მგზავრს მოემსახურა. გასულ წლის იგივე პერიოდში კი 1.245.887 მგზავრს. რაც შეეხება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს, აქ მგზავრთნაკადი 40%-ით გაიზარდა. ჯორჯიას მონაცემებით, ამ წლის 5 თვეში ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი 234.891 მგზავრს მოემსახურა, გასული წლის 5 თვის შედეგი კი 167.294 მგზავრი იყო. საქართველოში მშენებლობის ღირებულება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10.8%-ით არის გაზრდილი. საქსატის განახლებული ინდექსით გაზრდა დაკავშირებული არის მშენებლობის სექტორში დასაქმებულთა ანაზღაურების მატებასთან. საქსატის ინფორმაციით, აპრილის მდგომარეობით მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი წლეურად 37%-ით გაიზარდა. სამშენებლო მასალების ღირებულება კი წლეურად 4.5%-ით არის მომატებული. სტატისტიკა აჩვენებს, რომ მშენებლობის სექტორი ქვეყანაში 2024 წლის პირველი კვარტლის მდგომარეობით 60.600 ადამიანს ასაქმებდა, ხოლო საშუალო თვიური ანაზღაურება 2628 ლარი იყო. სამტრედიაში იუსტიციის სახლი, რომლის მშენებლობა 2019 წელს დაიწყო და 2022 წლის მარტში უნდა დასრულებულიყო, პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ დღეს გახსნა. პროექტი საქართველოს იუსტიციის სამინისტროს დაკვეთით განხორციელდა და მისი ღირებულება 3.5 მილიონი ლარია. მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ ახალ იუსტიციის სახლში სამტრედიელები კომფორტულ გარემოში მაღალი ხარისხის მომსახურების მიღება შეძლებენ. იუსტიციის სახლი სამშენებლო კომპანია ნომერმა 1-მა აღსრულების ეროვნული ბიუროს დაკვეთით ააშენა. ჩაჩავას კლინიკა კი თბილისში მრავალბინიან საცხოვრებელ სახლს ააშენებს. გრიგოლ ფერაძის ქუჩაზე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი კლინიკას მთავრობამ გასულ წელს 5.580.000 ლარად მიიღო. კომპანია მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენების პირობები უკვე შეთანხმებული აქვს. არქიტექტორის სამსახურის ვებგვერდზე გამოქვეყნებული განმარტებითი ბარათის მიხედვით კი საპროექტო ტერიტორიაზე მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობაა დაგეგმილი, რისთვისაც ტერიტორიის ზონის სტატუსი შეიცვალა და განისაზღვრა ზონა 6. მშენებლობის შესახებ სხვა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. თავად კლინიკა სააქციო საზოგადოება, რომლის თავმჯდომარეც დავით შველიძეა, თავმჯდომარის მოადგილე ქეთევან გოცირიძე, წევრი კი როზა ობოლაძე. კომპანიას ამ ეტაპზე დირექტორი არ ჰყავს. გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი მარინე გელანტია.
სამგორში გასაცავი მისი ეკონომიკურად მცირე სარგებლის გამო არ აღშენდება. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ პარლამენტში ყოფნისას დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ გასაცავის მშენებლობა უსაფრთხოების კუთხით არის მნიშვნელოვანი. თუმცა კაკაურიძეს ეს კომენტარი განსხვავდება ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილის რომეო მიქაუტაძის 2023 წელს გაკეთებული განცხადებისაგან, როცა მან თქვა, რომ გასაცავის პროექტისათვის შერჩეული ადგილი სამგორში მშენებლობისათვის შესაფერისი არ იყო, რადგან სეისმურად აქტიური ზონაა და გასაცავის არაშენების ერთ-ერთ მიზეზად მას სწორედ ეს დაასახელა. Ну გასაცავი ერთი იყო, რომელიც პრინციპში ამაზე სესხი, სანამ პანდემია იქნებოდა, რამდენიმე წლით ადრე იყო გამოყოფილი, თუმცა პროექტი არ დაწყებულა, ვინაიდან მისი ეკონომიკური მომგებიანობა არ იყო მაღალი, ანუ უსაფრთხოების კუთხით მნიშვნელოვანია, თუმცა ეკონომიკური სარგებლები ამ პროექტს ვერ მოქონდა, ამიტომ ეს თემა გაჩერებული იყო და შემდგომში უკვე პანდემიის დროს ამ თემისთვის გამოყოფილი რესურსი, რა თქმა უნდა, რატიფიცირებით და ხელშეკრულებაში ცვლილებებით გამოყენებული იქნა უკვე პანდემიის დროს საჭიროებების დასაფინანსებლად. ანუ ამ გასაცავის ფული ახლა სულ რაღაც 30 მილიონი აქვს დარჩენილი კორპორაციას, რომელიცაც ფიქრობს, რომ უკან დაუბრუნებს და თუ გასაცავი გადაწყდა, 30 მილიონი არაფერში საკმარისი არ იქნება. 2024 წლის ივნისში მთავრობა საწვავის შესყიდვა გაუიაბდა. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ინფორმაციით, ივნისში მაისთან შედარებით შესაძენი ფასი ბენზინზე 15 თეთრით, დიზელზე კი 12 თეთრით არის შემცირებული. კონსოლიდირებული ტენდერის მიხედვით ამ თვეში ლიტრ ბენზინს მთავრობა 2 ლარად და 97 თეთრად იყიდის. მაისში ამ ტიპის 1 ლიტრი საწვავის ფასი ბიუჯეტს 3 ლარი და 12 თეთრით ჰქონდა განსაზღვრული. ტენდერში გამარჯვებული ვისულ პეტროლიუმ ჯორჯია. რაც შეეხება საწვავის სხვა ტიპებს, ივნისის კონტრაქტით 1 ლიტრი პრემიუმ საწვავის ბენზინის ღირებულება 2 ლარი და 79 თეთრია, მაშინ როცა მაისში იგივე ტიპის ბენზინი 2 ლარი და 84 თეთრი ჯდებოდა. აქ გამარჯვებული რომპეტროლ საქართველოა. ევრორეგულარის ფასი არსებულ მდგომარეობაში 1 ლიტრზე 2 ლარი და 77 თეთრია, მაშინ როცა მაისში იგივე მაჩვენებელი 2 ლარი და 81 თეთრი იყო და ამ შემთხვევაში კლება 14 თეთრია. ტენდერში გამარჯვებულია სოკარ პეტროლიუმ ჯორჯია. ევროდიზელის შემთხვევაში კი გამარჯვებული სამ პეტროლიუმ ჯორჯია და 1 ლიტრის შესყიდვა თავრობას 2 ლარი და 64 თეთრი უჯდება. ოთხი მაისიდან სამი თვით ჭიათურაში სასარგებლო წიაღისეულის მოპოვება ლიცენზიის გარეშე იქნება შესაძლებელი. მთავრობის განკარგულების მიხედვით საზოგადოების ინტერესების გათვალისწინებით შიდა ადგილობრივი მნიშვნელობის გზების სარეაბილიტაციო სამუშაოების განხორციელების მიზნით ჭიათურის მუნიციპალიტეტი სამი თვით თავისუფლდება სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიისგან და ეძლევა უფლება მოიპოვოს 3000 მეტრ კუბი სასარგებლო წიაღისეული დადგენილ საზღვრებში. თავის მხრივ ჭიათურის მუნიციპალიტეტი ვალდებულია, რომ გააკონტროლოს, რათა წიაღისეულის მოპოვება მხოლოდ განკარგულებით დადგენილი მიზნებისათვის მოხდეს მკაცრად განსაზღვრული მოცულობებით. მუნიციპალიტეტი ასევე ვალდებულია, სასარგებლო წიაღისეულის ვადის გასვლის შემდეგ ორი კვირის ვადაში წარუდგინოს მინერალური რესურსების ეროვნულ სააგენტოს ინფორმაცია მოპოვებული წიაღისეულის ოდენობის შესახებ. კიდევ ერთი სამთავრობო განკარგულების მიხედვით სამედიცინო დაწესებულებათა რეაბილიტაციის და აღჭურვის ამ წლის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 37 მილიონ 100 000 ლარი გამოიყო. ირაკლი კობახიძის მიერ ხელმოწერილი დადგენილების მიხედვით კომპონენტების თანახმად ბიუჯეტით გათვალისწინებულია 8 მილიონი ლარი საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრის საჭიროებისათვის საპროექტო სარემონტო სამშენებლო სამუშაოების შესაძენად. დადგენილება ძალაში 4 ივნისს არის შესული. ასე იყო საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება ამ დროისათვის. წინ საქმიანი საღამო გეოლდებათ, რომელსაც გერგი არონია და გიორგი თოლორდავა გაუწყობიან. ჩვენ ხოლმე საღამოს 7 საათზე შევხვდებით ერთმანეთს BMG TV-ს ეთერში დროებით.